ხვალ სააპელაციო სასამართლო ბიძინა ივანიშვილის კიდევ ერთ სარჩელს განიხილავს. Ამჯერად სარჩელი ქართული ოცნების ლიდერის მოქალაქეობას ეხება. კოალიციის ლიდერი საქალაქო სასამართლოს იმ გადაწყვეტლებას ასაჩივრებს, რომლის მიხედვით პრეზიდენტის ბრძანება ივანიშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევაზე ძალაში დარჩა. ქართული ოცნების ლიდერმა პირველი ინსტანციის გადაწყვეტლება 26 იანვარს გაასაჩივრა, სასამართლოს ხდომა კი 5 თვის შემდეგ ჩანიშნეს. ივანიშვილის ადვოკატები ამბობენ, რომ სარჩელის განხილვა შეგნებულად ჭიანურდება. ეს არის პოლიტიკური წურება, ხუთვიანი ვადა. ნახეთ, ესე იგი მაქსიმალური ვადის ბოლო ზღვარზე ხდება საქმის განხილვა. ეს რას ამას დასაშვებად და გამართლებად მივიჩნევდით, რომ მთელი ამ ხუთი თვის განმავლობაში რაიმე მოსამზადებელი პროცედურები რო ჩატარებულიყო? თუ სასამართლოც აღიარებს, რომ კანონმდებლობა საქართველოს პრეზიდენტს, როგორც ადმინისტრაციულ ფუნქციებს განმახორციელებს თანამდებობის პირს, არ ანიჭებს. საგამონაკლისო წესით მოქალაქეობა მინიჭებული პირისთვის მოქალაქეობის შეწყვეტის ჩამორთმევის უფლებას, მაშინ პრეზიდენტი მოქმედებდა როგორც არაუფლებამოსილი პირი და მის მიერ გამოცემული აქტი უნდა გამოცხადდეს ბათილად.